ენი შევა ბრძანეთ უკვე ღუმელში ილიამ თავადი ის არის რომ ჩვენი სტუმრისგან როგორც მივხვდი თავის დროზე სიახლე იყო ლობიეოს დამატებად შესაბამისად ჩვენ სწორად თქვი რომ ჩვენი წინაპრები ალბათ არ გაბრაზდებოდნენ ოც ურაღაც პატარა ექსპერიმენტს ჩავატარებდით ამ ბლოკში რა გველის ეს კითხარი მოკლედ და ამ ბლოკში გვექნება ესეთი კანაპეები აღონ ქართული კანაპეები ამ შემთხვევაში ქართული კანაპეები კი იმიტომ რომ გვექნება პატარა მჭადებზე დასმული ჭადუკები არ დავარქვით ამას ჭადუკები დავარქვით კადი როდესაც ისმის მაგონდება ჩემი თავი იცი შენ უნდა მომზადო პროფესიონალ შენ უნდა გამიწიო ასისტენტობა აუცილებლად და იქნება გვექნება ორი სახით ერთი იქნება ნადუღით რომელიც საჩევაზავებ ტარხუნი წვანე ხახვით პირპილით მარილით ცოტა ნაღებით და შებოლ ორაგულის ფილეს დავადებ ზემოდან ეს კი ხო კიდე აღნიშნოთ რომ ეს მჭადის ფქვილი გვექნება ამ შემთხვევაში მოხალული აი გვაქვს ორნაირ სახე ეს ჩოულებრივი მჭადის ფქვილი და მოხალული მჭადის ფქვილი და გვექნება მეორენაირი კანაპე ეს არის სტაფილოს და გოგრის ფხალს გავაკეთებთ ვაუ აკაც ფერები შეახამე ხო აი სულ ესე აკეთებს მე მივხვდი უკვე კი ნამდვილად ეგრე არის მაშინ შე გამოგუშვათ უკვე ელენე შენ ელენე კი იმიტომ რომ ჭადების გამოცხობას უნდა თავის გარკვეული დრო როგორ მაინტერესებს ელენეს მიერ მომწერა ელენე აცხობს სასაულ ჭადებს შე კანაპეებზე ძალიან საინტერესო პრეისტორია კანაპეების ნუ რა თქმა უნდა ამას ხო არ ჭირდება თქვენ რომ და ახსნა განმარტება რომ ეს არის ფრანგული და ეს იყო მე 17 18 საუკუნიდან მოდის ეს ადაპტაცია ასე ვთქვათ და შემდგომ დიდ ბრიტანეთში გადაიღეს სადღაც 19 საუკუნეში დღესდღეობით კანაპეს ფრანგები ეძახიან ამუს ბუშ რაც სიტყვასიტყვით ნიშნავს გაართე პირი ანუ ვიც მაცუნოთ და ჩვენ ახლა ვიც მაცუნებთ ქართულად ქართულ ხალხურად ეს უბრალოდ სტარტერია უბრალოდ ესეთ მიღებებზე საღამოებზე ძალიან მიღებულია ეს ფუშეტის ჩვენ თანაც არის ახლა ასეთი ტენდენცია ჩვენთანაც არის ახალი ტენდენცია და ეს კოქტეილებზე მიზანი რა ყოფილა იცით უფრო მეტი რომ დალიო მე ეს არ ვიცოდი ეს თუ იყო ჩადებული ამ შემთხვევაში არის მლაშე ცხარე გემოზე იმიტომ რომ უფრო ცხორველის გრძნობა სანდო რაც უფრო მეც დალევ ხედავ რა ხრიკებია გასასწაულით შედგება კი იმიტომ რომ ყველა იქნება კარგანწყობაზე კარხასიაძე და ეგ გათვლა აქ ამ კანაპეებს ამ შემთხვევაში მაგრამ ჩვენ გვექნება სასმლის გარე დღეს უბრალოდ გავართოთ უბრალოდ პირს გავართოთ და გვექნება სამარხო კანაპეები ხომ ქართული სამარხო ერთი სამარხო მეორე არა ერთი სამარხო მეორე არა ხო კი ბატონო ანუ ვითვალისწინებთ ყველას ინტერესს ვითვალისწინებთ ყველას ინტერესს თუმცა 4 შაბათი რა ხან არის ჩვენ შეგვიძლია რომ ნადუღის გარეშე პირდაპირ ორაგული რომ 4 შაბათს და პარასკევს და ახლა ესედაც მარხვაში შეგვიძლია აღონდ მარხვაში 4 შაბათს და პარასკევს ანუ რომ შეგიძლიათ გარემ ნადუღიც გავუკეთოთ ორაგული სამართლა ეს კულინარიას ფლად ესე ჩარჩოში ნუ ჩავსოთ, მაგრამ ჩემი მხრიდან ზრუნავ იმაძე, ვინც მარხვაზეა და თავისთავად ეს აუცილებელი პირობაა, რომ მზარეულობა ის გავს რაღაცა შეგვიძლია სხვადასხვა ინგრედიენტი გამოვიყენოთ, როდესაც კანაპეებს ვამზადებთ, ეს ჩვენს ფანტაზიაზეა დამოკიდებული, ამ შემთხვევაში ილიამ კონკრეტულ პროდუქტებზე შეაჩერა არჩევანი და მარხვაზეს საუბრობთ. ძალიან ბევრი ადამიანი მარხულობს და წელიწადში ძალიან ბევრი სამარხო დღე გვაქვს, შესაბამისად ალბათ ერთგვარი გავლენა იქონია თვითონ ქართულ კულინარიაზე რეაზეც ხომ ქართულ სამზარეულოზეც. რა თქმა უნდა, მარხვა ზაფხულშიც არის, ზამთარშიც არის. ზამთარში ცოტა ნაკლები იყო, ზაფხულში ვთქვათ მცენარეულობა მეტია, მწვანე მეტია. არამხოლოდ ბოსტნეული, არამედ ბალახეული, ასე ვთქვათ, ველური ფხალეულობა, ასე ვთქვათ. მაგრამ ზამთრისთვისაც ინახავდნენ ხოლმე აი ამ ფხალეულობას, მაგალითად ღოლო ასეთი მცენარე გახლავთ ამ ღოლოს ზაფხულში გაზაფხულის პირზე ზაფხულის დაწყისში მოჭრიდნენ, გაახმობდნენ, დაწნავდნენ, გამოკიდებდნენ. ძველი ტექნოლოგია იყო შენ. ზამთარში ღოლო შეჭამანდი ბატონო მარხვაში. კერკი შეჭამანდი შვინდის გამხმარი კერკისაგან მზადდება შესანიშნავი მზადდებოდა შესანიშნავი. მზადდებოდა ყველაფერს გაბრა ეს საყარსულ დროში ხო? ანუ დღეს აღარ არის, იმიტომ რომ ჩაენაცვლა იმ
რამდენი რამ ასე ვთქვათ ოფიციალური საკვებიდან სამარხოს საკვებიდან ეს დაკონსერვება და ასე შემდეგ რომ უფრო ასე ვთქვათ ხო იგივე ვთქვათ ლობიოს ახლა აკონსერვებენ ხო ახალ ლობიოს აკონსერვებენ პარკი ლობიოს რო ეძახიან ხო ადრე იცოდნენ ხოლმე აი ამ სარის ლობიოს დატეხვა ასხმა გალებად ჭრდილში გამოშრობა და ზამთარში ჩვეულებრივად მწვანე ლობიო ჰქონდათ ხო? ვიცი რა, ვერ ვიტყოდი ოღონდ რომ საჭიროება არ იქნება, იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიებით დამზადებული გაცილებით უფრო ჯანმრთელი იქნებოდა ვიდრე იგივე კონსერვები. მე ახლაც ახსოვს და წარმოვიდგენ ხოლმე აი ამ გამხმარ ახალ ლობიოს როგორი ესეთი თავისებური ელფერი ჰქონდა. ხომ შემდეგ თვითონე ბოღლიწოს უფროსი თაობა რა ბოღლიწო წითელ ღვინოში უფრო ძირითადადშიც რა თქმა უნდა წითელ ღვინოში ჩაბუჟბუჟებული ორი ნატურალურ წითელ ღვინოში ეს ბერების საკვებიც იყო და მოსახლეობაც მიიღებდა ხოლმე ესე ენერგიას მატებდა ადამიანს აოცრად ასეთი ჩემბატონო ხო ხომ არის გავრცელებული აზრი და სამედიცინო პერსონალიც ადასტურებს რომ ერთი ჭიქა ღვინო სადილზე არის ჯანმრთელობისთვის გადასარევი ხო შემდეგ აუცილებლად აი ზედაშის ტრადიცია იყო ხოლმე ძალიან საინტერესო აბა როგორია მოგვიყარე ზედაშის ტრადიცია ზედაში არსებობდა ჩვენთან ტრადიციულად საქართველოში ღვინის ზედაში უფრო გავრცელებული იყო ხო აი საუკეთესო პირველი ნაწური რაც ტკბილი გამოდის იქიდან დაყენებული პატარა ქოცოში პატარა ქვეში სპეციალურად ყენდებოდა იმას ხელი არ ეხლებოდა ვთქვათ ეს იყო ვთქვათ ბარბაროების ზედაში თუ რომელიმე დღესასწაულისთვის მიწყვნის ზედაში და მაშინ უნდა გახსნილიყო ეს ქვევრი აუცილებლად ეკლესიასთან მისვლისას სწორედ ეს ღვინო მიჰქონდათ ხოლმე იცოდნენ პურის ზედაში ერბოს ზედაში პურის ზედაში მაგალითად აი ბარბაროების დროსაც ვთქვათ როდესაც პურს მომკიდნენ გალეწავდნენ და პირველი მოსავალი რაც იყო იმას რომ დაფქვა შეინახავდნენ უბრალოდ აი მარცვლეულს შეინახავდნენ პირველად მოწეულს და შემდეგ აი იმისგან ამზადებდნენ ხოლმე სწორედ აი ნამზადს ნაცხობს რომელიც ვთქვათ იგივე ბარბაროების დროს გამოაცხობდნენ ხოლმე ერბოს ზედაშიც ასევე იცოდნენ რომელიც აი პირველად რომ ძროხა მოიწველებოდა ხბოს გააჩენდა და შემდეგ მოიწველებდა ლებოდა აი ამას შეინახავდნენ და რომელიმე რელიგიური დღესასწაული იყო საეკლესიო დღესასწაული ხალხური დღესასწაული შეთქმული რომელიც ჰქონდა ამ სოფლისთვის რომელიც იყო ვთქვათ უფრო ტრადიციული დღესასწაული იმას შეესრულებდნენ ხოლმე ამ შემთხვევაში ეს ზედაში მთელ საქართველოში იყო გავრცელებული თუ მაინც რეგიონების მიხედვით და ვთქვათ კონკრეტულ რეგიონში და სოფლებში უფრო აქტიურად გამოიყენებდნენ ღვინის ზედაში მთელ საქართველოში იყო გავრცელებული იმიტომ რომ მოგახსენებთ ჩვენ კლასიკური მეღვინეობის მევენახეობის ქვეყანა ვარ და ღვინოს ჩვენთან გარდა ვთქვათ საკვები და ასე ვთქვათ სასმელი პროდუქტისა მას რიტუალური დანიშნულება აქვს, უფრო საკრალური დანიშნულება აქვს და ეს შორსდება ასე ვთქვათ პირად მოთხოვნილებას არამედ ეს გასტრონომიულ მოთხოვნილებას. აზრობრივ სივრცეში გადადის ხო? და ეს ხორბლის ზედაშიც და ერბოს ზედაშიც გავრცელებული იყო ძველად, რა თქმა უნდა, უფრო ძველად, იმიტომ მაშინ ახლა ფაქტობრივ вот ითესებოდა ხორბალი ხო დოლის პური თავთუხი დიკა მახა ზანდური და ასე შემდეგ თვითონ ოჯახს ჰქონდა თვითონ ეს წლის სამყოფი სარჩო მარაგი ერთგვარი ხო და წლის სამყოფი ეს სახელები რაღაცთან ზღაპრულად შეღერს ჩვენ რო ჩვენ რეალობაში საერთოდ როცა არ გესმის ახლა ეს კულტურები მხოლოდ შემორჩენილია რა თქვა საკვლევ ინსტიტუტებში და ფოტოშოუს ეთნოგრაფიულ მუზეუმში ჩვენ აღვადგენთ ეს ძველი კულტურები. აი როდესაც როგორც როგორც სამუზეუმო ექსპონატია. სამუზეუმო ნიმუშა თუ აი ასეთი იყო ეს სცენარი. მაგალითად წეღან იყო საუბარი ჭაძე, ხო? კი ბატონო. ჩვენი შეფ ძარეული თან დაკავშირებით, ხო? აი სანამ ჭადი შემოვიდოდა, ხო? საინტერესოა, რის გამზადდებოდა? სანამ სიმინდი შემოვიდოდა, რის გამზადდებოდა? წინჭადი ფეტვისაგან მზადდებოდა. ფეტვის მზადდებოდა. ან ღომი ასე პოპულარული დასავლეთ საქართველოს ესე რომ გავრცელდა მთელ საქართველოში და ასე ვთქვათ უნივერსალური გახდა, ხო? სანამ სიმინდი შემოვიდოდა, ხერხელი არ იქნებოდა, რის გამზადდებოდა? ღომის სცენარისაგან მზადდებოდა, ღომის ღომისაგან მზადდებოდა, ხო? რომელიცაც საერთოდ დაიწყებული აქვს ხალხს, მაგრამ იყო ასეთი სცენარი და ესეც სხვადასხვა ეთნოგრაფიულ მუზეუმში დავთესეთ ჩვენ და რა მაგარი
ერთი ორჯერ ღომი მაგის განს გავაკეთებ. ღომიც გავაკეთებ. ანუ მოსავალი აიღეს ასე ვთქვათ. თავისი დაცეხვით, რა თქმა უნდა, თავისი ტექნოლოგია აქვს იმას დაცეხვით. ჩამურია სპეციალური ქვის ასე ვთქვათ დიდი სივრცე, ჭურჭელია ქვის ერთი ქვისაგან გამოთლილი, ამოღრუებული და კაკუტების საშუალებით დაიცეხვა და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი ღომი, რომელსაც ვიცნობთ, ხორთული მოსამზადებელია და ის ალბათ კიდევ უფრო რთულია. აი ასე და ასე. ცხოთიშვილის ის პარკოსნებიც და ესეთ რამდენიმე ჯიში და ხო რა მოიტანა სიტყვა და ეს მცენარეები მახა, ზანდური და ესენი დავთესე სანიმუშოდ რა თქმა უნდა, აი როგორი იყო, როგორი იყო. რატომ ხოლოდ სანიმუშოდ? არა აქვს მათ პერსპექტივა რომ ისე გახდეს აქტუალური და სანიმუშოდ იმიტომ რომ ახლა მუზეუმის სიცილიდან და პირველიდან გამომდინარე გასაგებია. ხო და რა შეეხება ვთქვათ ფართოდ გავრცელებას, ეს ცხოვრება აჩვენა რომ ვთქვათ შემოტანილი სიმინდი რომელიც დაახლოებით იმ გემოვნებისა დაახლოებით როგორც ღომი ანუ ჩხვერი, ღომი, ღუმი და ასე შემდეგ ერთ მოცემულ ფართობზე რამდენჯერმე მეტი მოსავალი მოდის. ეს არის სწორედ მიზეზი, რომ მეტი გაცილებით მეტი მოსავალი მოდის და ესე დიდი ხანი უწევდა ვთქვათ ღომის კულტურა წინააღმდეგობა სიმინს, მაგრამ უკვე სადღაც აი 18-19 საუკუნეში ერთ-ერთი თესევოდა სიმინიც და ღომიც ერთნაირად, მაგრამ მე-20 საუკუნის დასაწყისში უკვე ღომი დაივიწყა. და თქმა უნდა იგივე ვთქვათ ლობიოს მომენტიც. ლობიოს ასე ვთქვათ ამდენი ჯიში შემოვიდა, ამდენაირი და დღეს ცერცვი, ბარდა, ოსპი უფრო მცირე მოცულობის მარცვლებია გამიგე და მოსავლიანობით ამანაჯობა. პრაქტიკული თვალსაზრისით და ისე ჩაჯდა ქართულ ყოფაში ეს ლობიო ის მენიუში რომ ქართული სამზარეულოს ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამორჩეული ბრენდია ხო იქ თავის ატრიბუტებთან ერთად ასე შემდეგ. კი, ეგ ატრიბუტებით სარეგლებულ პარტნიორს. ჯავი, ეს ბოლოკი და ასე შემდეგ თავისი ისა, ხო? კომბინაცია, ხო? პროდუქტებზე როცა ვსაუბრობ, ძალიან საინტერესოა, ჩემთვის აღმოჩენა იყო სელის ზეთი, რომელზეც ამბობენ, რომ ძალიან სასარგებლო იყო. სამწუხაროდ დღეს სელიც დავთესე ჩვენ სხვათა შორის. სელის კულტურა ძირითადად სამხრეთ საქართველოში იყო გავრცელებული, ჯავახეთში. სპეციალური, იცით, მოწყობილობებია, უზარმაზარი ქვის მრგვალი მოწყობილობა, გელაზი ქვია ამას და აი ამ გელაზის საშუალებით ხდებოდა ხოლმე ესე იგი ამ სელის დაჩეჩქვა და შემდეგ ზეთის გამოწურვა. იმდენად უხვად ჰქონდა ჯავახეთს, ვთქვათ, სელი იმდენი მოდიოდა და სელის ზეთი გაჰქონდათ ხოლმე კიდევაც სხვა კუთხეებში. ნუ ზეთი ძირითადად სელის გამზადებოდა ჩვენთან, მაგრამ ზეთის ხილიც იყო ჩვენთან განსაკუთრებით სამხრეთ დასავლეთ საქართველოში, დასავლეთ საქართველოში, კლარჯეთში, ტაოში, აი 19 საუკუნის ბოლოს მაგალითად კლარჯეთიდან ართვინის ოლქში ისეთი ზეთის ხილი მოდიოდა, ზეთის ხილი რომ თბილისში ჩამოქონდა და რანგები იწურავდნენ ზეთს და საზოგადოებრივად კი გახონდა და აი ესეთი. ეს რა პერიოდში ხდებოდა და რატომ მოხდა ისე რომ ამის შესახებ ის კი არა რომ დღეს აღარ ვაკეთებთ. შეიძლება ძალიან ბევრმა არც ვიცოდა მაგალითად ჩვენ საქართველოში ზეთი ყო ეს ცნობილი ხო სამწუხაროდ რატომღაც დაეკარგა ეს აი ხო გეუბნებით 19 საუკუნის ბოლომდე არსებობდა განსაკუთრებით კლარჯეთში ზეთის ხილის კულტურა და სასიამოვნო ის არის რომ პირობები არის ამისთვის საქართველოში და აი ბოლო პერიოდში დაიწყეს მისი აღდგენა სხვათა შორის ისევ თურქეთელი ქართველების დახმარებით პლანტაციები გაშენდა დედოფლის წყაროში თუ არ ვცდები და პირველი მოსავალიც მიიღეს ინეგოლელი მეგობრები არიან ისინი აკეთებენ ინეგოლელი ქართველელი მუჰაჯირთაში მოვლები და პირველი მოსავალიც აიღეს უკვე პლანტაციიდან. ასე რომ პერსპექტიულია, რა თქმა უნდა, პერსპექტიულია ეს, პერსპექტიულია კაკლის ნიგვზის გაშენების კულტურა. ჩვენთან თითო როლი არის ოჯახებში უდგათ, ხო? აი პლანტაციები, როგორც ასეთი არ არის და ასე შემდეგ. უამრავი პერსპექტივა აქვს ჩვენ სოფლის მეურნეობას. და ასევე კიდევ ძალიან ბევრი რამ არის გამოსაკვლევი. მე მაინტერესებს აი ეს კვლევის პროცესი დღეს თუ გრძელდება. ბუნებრივია, მე მგონი მასალა, ისტორიული მასალა არის ამოუწურავი და ძალიან ბევრი აღმოჩენის გაკეთება შეიძლება ალბათ ახლაც. რამდენად აქტიურად მიმდინარეობს სწორედ წარსულის კვლევა დღეს თანამედროვე რეალობაში?
წარსულის კვლევა, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს ახლა ჩვენი დარგი, რაც არის ეთნოგრაფია, ეთნოლოგია, სწორედ ამას გულისხმობს. წარსულის კვლევას, ტრადიციების, ყოფის, კულტურის, ხომ? აი თქვათ იგივე მატერიალური კულტურა. ერთი სამეურნეო კულტურები რომელი იყო? ეს თავის დროზე სხვათაშორის შესანიშნავად შეისწავლა ბატონმა ივანე ჯავახიშვილმა და მოცემული აქვს, აი თქვენაც გაინტერესებთ საზოგადოებას, რაც აინტერესებთ, საქართველოს ეკონომიკური ისტორია, ხო? აი ამას რო გადავხედოთ, სულ მოყოლებული აქვს თქვათ ბაღჩეული, ბოსტნეული, მევენახეობაზე საოცარი ეს კულტურები 400 ჯიში რო ამბობთ, აი სწორედ ახლა მეტია ბატონ ივანე ჯავახიშვილთან ის ეს აღწელი სახელები თავი ისი ვთქვათ ოხრახუში, რა ქვია, მაკიდო, მაიდანოზი, რა და რა სახელები ერქვა და ესე საზამთრო, ხო, რა თქვია, როგორ არის ეს ანკე რა მელსაპეპონი ეს ერქვა და ასე შემდეგ, როგორ შემოდის ეს კულტურები გამოკვლეულად, მით უმეტეს რომ ახლა მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ამდენი ინფორმაცია საოცარი, საიდან მოახერხა ამის ამდენი კვლევის გაკეთება და შემდგომ ექსპედიციები განხორციელდა ეთნოგრაფიული სკოლა შეიქმნა ბატონი გიორგი ჩიდაიას მეთაურობით, ექსპედიციები დარგობრივად მიმართულებები, ხო, არის მიმართულება რომელიც კვების კულტურაზე მუშაობს, მეგობრები არიან, კოლეგები არიან, რომლებიც კვების კულტურას, ტრადიციული ვთქვათ მცენარეულობა, ტრადიციული ბოსტნეული, გარეული ვთქვათ ბალახეული, რომელიც არის საკვებად გამოსაყენებელი, ესეც საოცრად დამხმარე იყო. ხო არ ავცდით ცოტა თემას? არა, ძალიან საინტერესო. აი მაგალითად, ხო, გაზაფხული, აპრილი, მაისი, ივნისი, მართალია გაჭირების საჭმელის უძახის საკვებს უძახის ნემატიანი ამას, მაგრამ იყო ეს პერიოდები, ხო, ადამიანი როცა თაში მიდიოდა, ველად მიდიოდა, იქ იგივე ღოლო, სვინტრი, ისე რა ქვია, ღანძილი, სატაცური და თვითონ მცენარეულობაც ესეთი ვთქვათ, ციკნის ყურა, მაგრატელა, ჟუნჟრუკო, აი ველური მცენარეულობისაგან, აი პირდაპირ ვიტამინების საწყობია და ენერგიის საწყობია, ასე ვთქვათ. აი მიუხედავად იმისა, რომ გაჭირვების საჭმელს, მიუხედავად ამისა, ნუ ხო ჩაენაცვლა ბოსტნეულის ფხალეულობა და ბოსტნეულის ფხალეულობა რახან ჩაენაცვლა, ხა ნაცარქათამა იმდენად აღარ ჯიჯილაყა, ნაცარქათამა იმდენად აღარ ბოსტნეულია, თო წითელი ფხალს და ისპანახს აკეთებდა და აი ამის გამო ხდება უკვე ვერც წარმოვიდგენდი თუ ეს ყველაფერი ესეთი ამდენად საინტერესო იქნებოდა და რამდენი რამ არის კიდე რაც არ ვიცით და ვერც მოვაზრე. აი ეს არის ამოუწურავია, მე მგონი ის მასალა. კი, ნამდვილად ჩვენი გადაცემის ფორმატი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველაფერზე სრულყოფილად ვისაუბროთ, თუმცა ბუნებრივია ილია და ელენე არ უნდა დავტოვოთ ყურადღების მიღმა. და თქვენი მედია ამ ტრადიციებზე საუბრის შემდეგ გასინჯავთ უკვე ახალ რეცეპტს, რომელსაც ილია შემოგავაზებს. მოგვიყევით. ესე იგი, ელენე მარაჩოულებრივი ასისტენტობა გამიწია. დააც ხომ ჭადები და რამჭადები. როგორ ხდება სამზარეულოს? კი. ჩვენ შევაზავეთ ნადუღი, მოამზადეთ სტაფილოს და გოგრის მხარე, ნადუღი შევაზავეთ მარტივად, ცოტა ნაღები დავამატეთ, რომ მასა უფრო კრემოვანი გამხდარიყო, მწვანე ხახვი, ტარხუნა, თეთრი პილპილი, მარილი. სულ ეს არის. მხალს რაც შეეხება, წინასწარ გავხეხეთ სტაფილო, რომელიც ცოცხლა და არამოხარშული სახით გავწურეთ, რომ ეს 11 წლისგან განთავისუფლებულიყო და გოგრა ქონდა მოხარშული წყლის ორთქლზე, ჩვეულებრივად როგორც ხარშავთ გოგრას, ერთი ერთზე რაოდენობით დაახლოებით, რამდენი სტაფილო, რამდენი გოგრა, ნიგოზი და გოგრის გულები ქონდა გატარებული ერთად არეული, დავუმატეთ ეს massa, ქართული სუნელები, უცხო სუნელი, ხმელი ქინძი, ნიორი, ცხარე ციცაკა, მარილი, ქინძი და პეტრუშკა, აუხრახუში უკასრავად და ნიმნის წვენით შევაზავეთ ეს ყველაფერი, მოვსრისეთ, ესე ამოვიყვანეთ და გვაქვს ესეთი სტაფილო ფხალე. ჩვენ უკვე დავიწყეთ ჩვენი კანაპეების აწყობა. კანაპეების, საცმაცუნოების, ხო? როგორ დავარქვით? ჩოკ, აი დიდი საცმაცუნოები გამოგვი. აი პირს როგემ ველათ აცმაცუნებ ისეთები. არც ჩვენ არ ვართ პატარები. ანუ წეს კანაპე უნდა იყოს ესეთი ერთი ლუკმა, ამ შემთხვევაში ორი ლუკმა გოგო ჩვენ და არაფერი არ შეშავდება. ქართული კანაპე მაინც გავრცელდება. ეს ფრანგული არ არის ილია და ჩვენ ქართული ვერსია შევთავაზეთ სოფლიოს. მით უმეტეს თუ შევაზარებთ ქართულ და ფრანგულ ულუფებს განსხვავება აქაც არის ზომაში, რა თქმა უნდა.
შებოლილი ორაგული გვა გამოყვანილი, რომელსაც შეგვიძლია ეს ლიმნის წვენი დავასხათ ცოტა. აჰა, მართალი ხარ. კი, ცოტა ბევრი არ უნდა და შეგვიძლია სახლის პირობებშიც გამოვიყვანოთ, სხვა შორის ეს ორაგული, მარილი შაქარი, ლიმნის წვენი და დაახლოებით 6-4 საათში მაცივარში რომ შევდგავთ, უკვე შეგვიძლია მწვანილები ჩვენი გემოვნებით დავამატოთ. გვექნება მზად ესეთი გამოყვანილი ორაგული, რომელსაც კი თხლად დავჭრით. ამასობაში ჩვენი ლობიანი არის ღუმელში, ხო, ხომ არ დაგვავიწყდა? არ დაგვავიწყდა. ჩვენი ლობიანი არის ღუმელში და უნდა სად არის ფაქტიურად? კი, ახლა ავაწყობთ ამ ჩვენ კანაპეებს. რაღაცა გამოვიდა. ძალიან მომწონს. რაღაც მრავალფეროვანი სუფრა გამოგვევიდა, ეს ნამდვილი ქართული ლობიო, ასევე ლობიოს კერძი, რომელიც ილია მოამზადა, ლობიანი ქართული კანაპეები, ფხალითა და ნადუღით, ხო? ა ნადუღით და ორაგულით და სტაფილოს და გოგრის ფხალით. აი ამას ქვია რომ არ ვივიწყებთ ტრადიციებს და თან თანამედროვეობას უწყობს ილია. ამ ყველაფერს ჭირდება დაგემოვნება. მე ხა ამ ყველაფერს რაც გავამზადეთ. ეხა მეორე სახის ჭირდება, უნდა გავაფორმო, არ არის მზად. ჩემი კერძი. მოდი აი ესენიც ესენიც მიიტანე უკვე სუფრასთან თუ გინდა. მოდი ვარ შენთან. ესეც ესე. ამ მრავალფეროვანი მენიუ გამოგვივიდა და მარტივად. გამოგვივიდა ესეთი კანაპეები. აჰა. ძალიან ლამაზია და ის. და ჩვენი ლობიანი მზად არის. ლობიანიც მზად არის. ხო, ლობიანიც დაყოთ როგორ გამოიგო. ჰელენე, შენ ხო დაინიშნე დრო შენ საათზე და გავიდა უკვე დრო ლობიანი. აა, ცოტა მეტი დაჭირდა. ცოტა მეტი დაჭირდა, ნამდვილად ეკრეა. საკმაოდ სქელი ღვეზელი გვაქვს. აჰა. აა, ესეთი სახით არის აქეთ და მხარე გვაქვს. არა სამარხო, აქეთ მხარე აქვს სამარხო. თავარი მხარეები არა გვერიოს. თავარი მხარეები არა გვერიოს. მხარეები არა გვერევა მე მგონი კარგად. კარგი, მაშინ ნელ-ნელა შეგვიძლია მე მგონი ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი ეს ნაწილი დავასრულოთ. უღრმესი მადლობა თქვენ ესეთი საინტერესო სტუმრობისთვის, იმიტომ რომ აღმოჩენებით სავსე იყო ჩვენთვის გადაცემის ეს ნაწილი. ნოდარ შაშიტაშვილი ეთნოლოგი ეროვნული მუზეუმის კურატორი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. მიულოცოთ საქართველოს პანდელი ბედნიერი დღე. გიერთდებით ამ მილოცვაში. შევისვენოთ მაშინ ცოტა ხნით და დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ.